Ეთერშია ხაზის რადიო. მოისმინეთ ამბები წარსულიდან. FM 94.7-ზე. ყურადღება, ყურადღება. ლაპარაკობს თბილისი. დღეს 1922 წლის 5 ივლისია. გადმოიცემა უკანასკნელი ცნობები. Საქართველოს სახელმწიფო საგეგმო კომისიამ ძიმე მრეწველობის სახკომის საქართველოს რწმუნებული სამმართველოსთან ერთად წამოაყენა პროექტი, რომელიც ითვალისწინებს კოქს ქიმიური, კოქს პემზოლის და აზოტის მინერალური სასუქის წარმოების თავმოყრას ოჩარჩირის რაიონში, სოფელ ტყვარჩელში, და სხვადასხვა წარმოების ნარჩენების და ნაცრის გამოყენებას. ამავე მიზნით ადგენენ კოდორის მძლავრი ჰიდროელექტროსადგურის პროექტს, ნაცვლად პატარა ელსადგურისა, რომლის მშენებლობა განზრახული იყო სოფელ აბზიუბჟას რაიონში. Არაის რაიონის კოლმეურნეობები, კოლმეურნეები და ინდივიდუალური ღარიბი და საშუალო გლეხები აქტიურად ემზადებიან 7 ივლისს თბილისის ბაზრობაზე ჩამოსასვლელად, რასაც აწყობს გაზეთ კომუნისტის რედაქცია. კომუნისტის სახელობის წითელ ქარავანში მონაწილეობას მიიღებს 30-მდე ურემი. ბაზრობაზე ჩამოტანილი იქნება დაკვირვების საქონელი, რძის პროდუქტები, ფრინველები, ბოსტნეული და სხვა სასოფლო-სამეურნეო პროდუქტები. 7 ივლისს დილით წითელი ქარავანი შემოვა თბილისში, დესიმონოვის ბაზარზე. საქართველოს სახკომსაბჭომ საჭიროდ სცნო აგებულ იქნას ქალაქ ბურჯაანში ქაღალდის ფაბრიკა, რომელიც იმუშავებს ვაზის ძალამზე. სპეციალურ კომისიას ამხანაგ ტოროშელიძის თავმჯდომარეობით დავალებული აქვს დაამუშავოს ეს საკითხი. ამხანაგ სერგო ორჯონიკიძის სახელობის ლითონის მექანიკურ ქარხანაში იხსნება ახალი საამქრო, რომელშიც თავმოყრილი იქნება ნარჩენები საერთო მოხმარების საგნების დასამზადებლად. განსაკუთრებით ბევრი ნარჩენი გროვდება ამავე ქარხნის სადურგლო საამქროში. 1 ივლისიდან ქარხანამ უკვე დაიწყო ნარჩენების გამოყენება. ახალ საამქროში სადურგლო საამქროს ნარჩენებიდან იწარმოებს სკამების, სარეწყი ბომბების და ფართო მოხმარების სხვა საგნების დამზადება. ბათუმის ნავსადგურში მოვიდა ნავთის გადასაზიდი გემი საბჭოთა ნავთი, რომლის ეკიპაჟი მიიწვიეს სოიუზ ნეფტორგის ბათუმის ბაზის მუშებმა, რომ გაეგოთ სიმართლე საბჭოთა ნავთის მიერ ფრანგულ გემ ჟორჟ ფილიბარის გადარჩენის შესახებ. როგორც ცნობილია, ბურჟუაზიულ პრესაში ბევრი პროვოკაციული სტატია დაიწერა, რომლებშიც ფრანგული გემის ჩაძირვა სწორედ საბჭოთა ნავთს ბრალდებოდა. მოხსენება გააკეთეს დაღუპული გემის ეკიპაჟისა და მგზავრების გადარჩენის მონაწილეებმა. კრებამ გამოიტანა საპროტესტო რეზოლუცია ბურჟუაზიული პრესის პროვოკაციული სიცრუის წინააღმდეგ და ამ სიცრუის საპასუხოდ საბჭოთა ნავთის ეკიპაჟმა ნავთის მრეწველობის მუშები გამოიწვია სოციალისტურ შეჯიბრებაში ახალ სესხზე ბადამდე ხელმოწერის ჩასატარებლად და სატრანსპორტო საფინანსო გეგმის ყველა დავალების შესასრულებლად. გადმოიცემოდა 1922 წლის 5 ივლისის უკანასკნელი ცნობები.